შემდეგი რეპორტაჟით ვიმოგზაურებთ საქართველოს გამორჩეულ ეროვნულ პარკში. Ქვეყნის უკიდურეს სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში, კახეთში, ივრის ზეგანზე, ზღვის დონიდან 100-დან 900-მდე მეტრ სიმაღლეზე მდებარეობს 35000 ჰექტარზე მეტი ფართობის ვაშლოვანის ნაკრძალი. Დაცული ტერიტორიების ტურისტული მარშრუტების ქსელი აქ ერთი და მრავალდღიანი ლაშქრობების ფართო არჩევანს იძლევა. ბილიკები მარკირებული და კეთილმოწყობილია. ადგილზეა შესაბამისი ინფრასტრუქტურაც. Რატომ უნდა ვეწვიოთ ვაშლოვანის ნაკრძალს, ნახეთ შალვას სუმბაძის, გიორგი კიკვაძის და გიორგი ცოფურაშვილის რეპორტაჟში. Turketis sazoridan paravnis tbaze. Შემდეგ თბილისი და მოგზაურობა ველოსიპედით. ახლა უკვე ვაშლოვანის ტერიტორიაზე გრძელდება. ოთხფეხა მეგობართან ერთად ზოი უკვე რამდენიმე წელია მოგზაურობს. საქართველოს მისთვის რიგით მეცხრე ქვეყანაა, რომელსაც ეწვია. თუმცა როგორც ამბობს, სხვა შემთხვევებისგან განსხვავებით, აქ 5-6 თვე მაინც დარჩება. მიზეზი მარტივია. მისთვის მოულოდნელად ტერიტორიით პატარა ქვეყანა. დასათვალიერებლად მისი ბევრი ტურისტული ლოკაციიდან გამომდინარე, მოკლე დროში რთული აღმოჩნდა. Vashlovani ნაკრძალი კი მისი ბიომრავალფეროვნებით, როგორც ჩანს, შვეიცარიელ ვიზიტორებსაც არტოვებს გულგრილს. Hey, I'm Zoe Bechtel. I'm from Switzerland. Hey, მე ზოი ვარ შვეიცარიიდან. უკვე რამდენიმე თვეა მოგზაურობ საქართველოში. ამ ადგილის შესახებ აქ მოგზაურობისას შემთხვევით გავიგე. ეს საოცარი და მაგიური სივრცეა. ველოსიპედით მოგზაურობისთვის იდეალური. მცირე დასახლებებით და ულამაზესი ბუნებით. ვერ ხვდები რატომ, მაგრამ ვაშლოვანის ნაკრძალი ნაკლებად ცნობილია, როდესაც საქართველოს შესახებ ინფორმაციას აგროვებ. მიხარია რომ გავიგე ამ ნაკრძალის შესახებ, იმიტომ რომ ის ნამდვილად საოცარია. It's really beautiful. Vashlovani დაცული ტერიტორიები საქართველოს უკიდურეს სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში, კახეთში, ივრის ზეგანზე, ზღვის დონიდან 100-900 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს და მისი საერთო ფართობი 35000 ჰექტარს აჭარბებს. იგი მოიცავს ვაშლოვანის სახელმწიფო ნაკრძალს, ვაშლოვანის ეროვნულ პარკს და ბუნების ძეგლებს, როგორიცაა არწივის ხეობა, ალაზნის ჭალა, ტახტი თეფა, სტალახის ვულკანები და ასე შემდეგ. თუმცა იქამდე ვიდრე ჩანთას აიღებთ და დედოფლის ხაროს მიმართულებით დაიძვრებით, უნდა გაითვალისწინოთ. პირველ რიგში სასურველია, რომ ვიზიტორმა წინასწარ რამდენიმე დღით ადრე გაგვაფრთხილოს ადმინისტრაცია, რადგან მოგეხსენებათ, რომ ჩვენი დაცული ტერიტორიები ახლოს არის აზერბაიჯანის საზღვართან, რაღაც გარკვეულ ლოკაციაზე სასაზღვრო საშვის აღება საჭირო, რეგისტრაცია საჭირო და ამავდროულად შეგვიძლია რომ დავეხმაროთ ტურის დაგეგმაში, იმიტომ რომ ვინც ჩამოდის მაგალითად პირველად, არ იცის სად უნდა წავიდეს, რა უნდა ნახოს და მათი სურვილების გათვალისწინებით ჩვენი ადმინისტრაცია ეხმარება ვიზიტორს, რომ დაგეგმოს ტური, რათა უფრო ნაყოფიერი გამოვიდეს მისი მოგზაურობა ვაშლოვანში. Როცა უსაფრთხოების ყველა წესი დაცულია და მარშრუტი შედგენილი, მოგზაურობას აღარაფერი აფერხებს და პეიზაჟებიც მომენტალურად იცვლება. Ჩვენი პირველი გაჩერება ვაშლოვანის ნაკრძალში არის რეინჯერთა სახლი. სწორედ ამ ტერიტორიაზე 1935 წელს შეიქმნა ვაშლოვანის ნაკრძალი. ძირითადი მიზეზი კი არის ის ენდემური ჯიშისხეები, რომელიც ამ ტერიტორიაზე მდებარეობს. აქ ტურისტებისთვის შესვლა არის შეზღუდული, აქ მხოლოდ ეწევიან სამეცნიერო საქმიანობას. ერთადერთი ლოკაცია, რომელზეც შეგიძლიათ შეხვიდეთ, არის უხუცესი ხის ბილიკი. ეს ბილიკი მიგიყვანთ ხესთან, რომლის ასაკიც 800 წელს აღემატება. და მაშინ, როცა დაიჯერებ, რომ აღარაფერი გაგაკვირვებს, იწყება სამუხის ველი, რომელზეც ლიკლიკები გიმასპინძლებენ. ლიკლიკი ქურცი კი შვილია იგივე ჯეირანის, რომელიც რამდენიმე ათეული წლის წინ საქართველოში ველურ ბუნებაში აღარ გვხვდებოდა. სწორედ ამიტომ 2013 წელს მეზობელი აზერბაიჯანის მონაწილეობით დაიწყო პროგრამა. ქურციკები აზერბაიჯანიდან საქართველოში გადმოჰყავდათ და გარემო საჩვევდნენ. მას შემდეგ საქართველოში ქურციკების მეცხრე თაობა გაჩნდა და ამ ტერიტორიაზე დამკვიდრდა. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით სამუხის ველზე, რომელიც არის ქურციკებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ჰაბიტატი. დღესდღეობით ისობით მხოლოდ ამ ტერიტორიაზე არის კურსიკების ნახვა შესაძლებელი. არ ვიცი რამდენი ჩანს ახლა კადრში, მაგრამ ჩვენს უკან მოძრაობს კურსიკების ერთი ჯგუფი და მათი რაოდენობა ამჟამად 250-ს აღემატება. Ხოლო მას შემდეგ, როდესაც უკვე ახალშობილები დაიწყებენ დედებთან ერთად სიარულს, გვექნება საშუალება ისინიც აღრიცხოს და შესაბამისად იმედი გვაქვს, რომ პოპულაცია კიდევ უფრო მასშტაბურად გაიზრდება და მიაღწევს მდგრადი პოპულაციის ნიშნულს. ბუნებრივია, ქურციკი ერთადერთი გამორჩეული ცხოველი არ არის ვაშლოვანის ტერიტორიაზე. ნაკრძალი სახეობრივი მრავალფეროვნებით ხასიათდება. Ამ ფარდობითად მცირე ტერიტორიაზე გავრცელებულია 46 სახეობის ძუძუმწოვარი, 135 სახეობის ფრინველი, 30 სახეობის ქვეწარმავალი და ამფიბია, 16 სახეობის თევზი, უამრავი სახეობის მწერი და უმარტივესი. რაც შეეხება ფლორას, ტერიტორიაზე ვხვდებით მეჩხერ ტყეს, სტეპებს და ფოთლოვან ტყეს. Გარდა ამისა გამოიკვეთა 4 ინტრაზონური ტიპი: კლდეთა ქსეროფიტები, ჭალის ან მდინარის ტყეები, მთისწინების ზეძვიანი და კირქვიანი მცენარეულობა. Თავში უნიკალური ბიომრავალფეროვნებით გამორჩეული არის ჩვენს ბუნებრივ მემკვიდრეობაში. Ამაზე მეტყველებს თუნდაც ის, რომ ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიას და ადმინისტრაციას გააჩნია ევროსაბჭოს ევროპული დიპლომი, რომლითაც მოხდა მისი ბიომრავალფეროვნების აღიარება, როგორც ევროპაში ერთ-ერთი უნიკალური და განსაკუთრებული. Ხდება ნახევარუდაბნოს მცენარეულობა, სტეპის მცენარეულობა, არიდული მეჩხერი ტყე, ანუ შრალი კლიმატის ტყეები, გვაქვს ფართოფოთლოვანი ტყეებიც, ალაზნის ჭალის ტყეები, კლდეთა ქსეროფიტები. Გარდა ამისა, ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიებზე მტაცებელი ფრინველების ძალიან დიდი მრავალფეროვნება არის. Ფაქტიურად, საქართველოში არსებული მტაცებელი ფრინველების თითქმის ყველა სახეობა ბუდობს და ამას, რა თქმა უნდა, თავისი მიზეზები გააჩნია. Უნიკალური არის ჩვენი დაცული ტერიტორია იმითაც, რომ გვაქვს პალეონტოლოგიური ნამახი ფლორა და ფაუნა. Am ფლორის და ფაუნის ნახვის შემდეგ რთულად წარმოსადგენია, რომ 2 მილიონი წლის წინ ეს ადგილი წყლით იყო დაფარული. შავი ზღვის და კასპიის ზღვის გაყოფამდე ტერიტორიაზე სულ სხვანაირი ბიომრავალფეროვნება იყო. კავკასიის წარმოქმნამ განაპირობა ამ ოკეანის გაყოფა და ასეთი სახით ჩამოყალიბება. Შესაბამისად, ამ პერიოდის განმავლობაში არაერთხელ იყო ეს ტერიტორია წყლით დაფარული. Სწორედ ამაზე მიუთითებს ნიჟარების სხვადასხვა ფენები და როგორც მეცნიერები გვეუბნებიან, ეს ფენები შესაძლოა 10,000-ობით წლით იყოს ერთმანეთისგან ასაკობრივად განსხვავებული. ვაშლოვანის ნაკრძალი გამორჩეულია იმითაც, რომ ამიერკავკასიაში პირველად ამ ადგილზე ბუნებისა და ადამიანის თანაცხოვრებას კონკრეტული სტატუსი განსაზღვრავს. კერძოდ, იუნესკოსა და ევროკავშირის აქტიური ჩართულობით დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტში ბიოსფერული რეზერვატი დაარსდა. საქართველოს ბიოსფერული რეზერვატის დაარსების და განვითარების პოტენციალის შესწავლა 2015 წლიდან მიმდინარეობდა. პრიორიტეტი მიენიჭა კახეთის რეგიონს, რომელიც ყველაზე მეტად შეესაბამებოდა ბიოსფერული რეზერვატის განვითარებისთვის განსაზღვრულ კრიტერიუმებს. Როგორც წესი და რიგია, ბიომრავალფეროვნება და ეკონომიკური აქტივობა ერთმანეთში მოდიან ხოლმე კონფლიქტში, მაგრამ სწორედ იმით არის უნიკალური დედოფლის წყარო, რომ ეს ჰარმონიულად არის შერწყმული ტრადიციული ეკონომიკის სექტორები და ბიომრავალფეროვნება და რაც შეიძლება ნაკლებად არის ადამიანის ხელი ბუნების მრავალფეროვნებაში ჩარეული და ამის დასტურია ისაც, რომ დედოფლის წყარო და კონკრეტულად ვაშლოვანის ნაკრძალი ერთადერთი ნაკრძალია და დაცული ტერიტორია, რომელიც ევროპული დიპლომის მფლობელია. ის რაც სიუჟეტში ნახეთ, მხოლოდ ნაწილია იმ უნიკალური სანახაობის, რომლის მოვლაც ერთი დღის განმავლობაში მოვასწარით. თქვენ კი ვისაც შაბათკვირა ჯერ არ დაგიგეგმავთ. Შეგიძლიათ დაუვიწყარით შთაბეჭდილებების მისაღებად გეზი დედოფლის წყაროსკენ, რაც შეიძლება მალე აიღოთ. გაზაფხული და შემოდგომა ამ ლოკაციის დასათვალიერებლად საუკეთესო პერიოდია.